როგორც ყველგან შუა საუკუნეებში საქართველოსიც არაერთხელ ყოფილა, რომ ამირ სპასალარს კიდევ სხვა ვაზირობაც ჰქონდა მინიჭებული. მაგალითად, გიორგი მესამის დროს ივანე ორბელი მანდატურ თუხუცესი და ამირ სპასალარი იყო. ორბელთა დიდი ფეოდალური საგვარეულო აღმოსავლეთ საქართველოში მეთორმეტე მეცამეტე საუკუნეში მოვაწეობდა. ისინი ორბეთის ციხის ფლობელები იყვნენ და მათი გვარიც სწორედ აქედან მომდინარეობს. პირველად საისტორიო წყაროებში ამ საგვარეულოდან ჩნდება ივანე ორბელი. 1110 წელს, როდესაც დავით აღმაშენებელმა იერიში მიიტანა თურქების ერთიან და მძლავრ თავდაცვის სისტემაზე, ივანე ორბელმა რასაკვირველია სხვებთან ერთად სამხედრო სიმარჯვითა და მოხერხებულობით თურქებს წაართვა ციხე ქალაქი სამშვილდე, რომელიც უმნიშვნელოვანესი ცენტრი იყო და ფაქტიურად ამ ფაქტმა გადამწყვეტი როლი ითამაშა ქართლიდან თურქების განდევნის საქმეში. სტეფანოს ორბელიანის ცნობით 1128 წელს ივანე ორბელისა და მისი ვაჟის სარდლობით ქართველებმა აიღეს ქალაქი ხუნანი. განსაკუთრებით დაწინაურდნენ ორბელები მეფე დემეტრე პირველისა და მისი ვაჟის დავით მეხუთეს მეფობის დროს, როდესაც მათ მემკვიდრეობით ამირ სპასალარის სახელო გადაეცათ და ხოლო სამგამგებლო ქვეყანად კი ლორე. აქ მართებულად ისმება კითხვა, ჩნდება კითხვა უფრო სწორედ, რატომ აუმხედრდა ერთგული ფეოდალი ივანე ორბელი გიორგი მესამეს, რომელიც, როგორც უკვე აღნიშნეთ, საკმაოდ დაწინაურებული იყო მეფის კარზე გიორგი მესამის დროს. იგი ფაქტიურად იყო ამირ სპასალარიც, მანდატურ თუხუცესიც და რაც თავარია, იყო ქალაქ ანისის გამგებელიც, რომელიც ამ დროისათვის ისეთი პოლიტიკური ერთეული გახდათ, რომლის მართველობაც საკმაოდ მაღალ თანამდებობას ნიშნავდა. თუმცა პასუხიც მარტივი გასაცემია, ვინაიდან გიორგი მესამე იყო ძალიან ძლიერი, მკაცრი და შეუპოვარი მონარქი, რომლის მართველობის სისტემა სრულებით ემყარებოდა ცენტრალისტურ პოლიტიკას. ხოლო ამ დიდებულ ფეოდალებს უნდოდათ რაც შეიძლებოდა ესეთი დაებრუნებინათ პოლიტიკური ძალაუფლება და აი ეს მარტო მოხელეები არ ყოფილიყვნენ, ისინი რეალური გამგებლები ყოფილიყვნენ იმ ტერიტორიებისა, რომლის გამგებლებათაც ისინი ითვლებოდნენ. თუმცა ძალიან რთული იყო გიორგი მესამეს წინააღმდეგ შეთქმულების მოწყობა, მაინც 1177 წელს ეს შეთქმულება მაინც შედგა. მეამბოხეთა შორის იყვნენ რასაკვირველია ორბელები, მათ მხარს უჭერდა დიდი გამრეკელი, მხარს უჭერდა მხარგრძელი ანანია დვინელი, მემნა ჯაყელი, მეაბჯრე თუხუცესი ქავთარი. მეაბჯრე თუხუცეს, ვითარცა აბჯრის მთავარ გამგე მოხელეს, მეფის კურთხევაში თავისი განსაკუთრებული მოვალეობა ჰქონდა და წესში ნათქვა მიიღო: როდესაც მეფე საყდარში საკურთხებლად წაბრძანდეს და როდესაც უკან დაბრუნდეს, მეაბჯრე თუხუცესსა სამეფო ფარი და ლახტი ჰქონდეს და ქარქაში და უკანა უდგეს მეფესაო. რამდენი იყვნენ მეაბჯრნენი არ ჩანს. საერთოდ ამ შეთქმულთა ლაშქარში 30,000-ზე მეტი ადამიანი იყო გაერთიანებული. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ გიორგი მესამე საკმაოდ ფეოდალთა საკმაოდ დიდმა ნაწილმა დაუჭირა მხარი. მეამბოხეებს შეთქმულებს ჰქონდათ ესეთი გეგმა მოულოდნელი, მეფის მოულოდნელი დატყვევებისა და მათ სანამ ისინი დაატყვევებდნენ მეფეს, დემნა უფლისწული მეფე დაკურთხეს. და თუმცა ეს შეთქმულება გიორგი მესამის ერთგულმა მოყმემ ამ შეთქმულების შესახებ გაიგო. იგი სახატეთ მდგომ მეფესთან მივიდა შეატყობინა ამოვლენების შესახებ. მეფე მოასწრო თბილისში ჩამოსვლა და გამაგრება. ამასობაში მას ეახლა ყივჩახთა რაზმის უფროსი ყუბასარი თავისი ხუთასკაციანი რაზმით. მის გარშემო შეიკრიბა მისი ერთგული ლაშქარი და მეფემ გაილაშქრა კოჯორში გამაგრებულ მეამბოხეებს. ისინი კოჯრიდან განდევნა, წაართვა მათ სამშვილდის ციხე ქალაქი და მეამბოხეები გამაგრდნენ ციხე ლორეში. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე თვე გრძელდებოდა ლორეს ციხის ალყა, დამხმარე რაზმებმა ამ აჯანყებულებს ვერ ჩამოუსწრეს. ბოლოს გაუსაძლისი იყო აჯანყებულთა მდგომარეობა, დემნა უფლისწულმა ვეღარ გაუძლო მოვლენათა ამგვარ განვითარებას და იგი საბელით გადმოეშვა ალყა შემორტყმული ციხიდან და მეფეს ბიძას, ანუ პატიების ათხოვნად ეახლა. თუმცა მეფემ სასტიკად დასაჯა დემნა უფლისწული, მას თვალები დასთხარეს და დასაჭურისეს.
Demnam ver gauzlu, am gvar sajdels da igi gardaitsvala, tvalebit astkhares Ivane Orbelsats, siktili miusajes Ivane Orbelis zmas da mis vashs, shetkmulebashi monatsile, zalyan bevri didebuli feodali saertot gaazeve sakartvelodan, asakvirvelia mas mat tavianti koneba chamoertva da ai am ajanqebam Georgi mesame daartsmuna, rom didebul feodalta urchobas bolo ar khonda. მეთერთმეტე საუკუნის მეფის კურთხევის წესის გარიგებაში ნათქვამია, რომ როდესაც მეფედ გამზადებულის საყდარში გაემგზავრება, ამირსპასალარი ხრმალშემორტყმული მარჯვენით კერძო ტყვებოდეს და ამილახორი და მეაბჯრა თუხუცესი ხრმალშემორტყმულნივე ამირსპასალარის კერძო ვიდოდნენო. ამ წესიდგანა ჩანს, რომ ამილახორსა და მეაბჯრა თუხუცეს ვითარცა სამხედრო თანამდებობის პატრონთ ამირსპასალართან რაღაც დამოკიდებულება უნდა ჰქონოდათ. კარის გარიგებაში მართლაც წერია: ამილახორი ვაზირი არის ამირსპასალარისაო, ხოლო მეაბჯრა თუხუცესი, მეაბჯრენი, მესარტყელნი და საჯინიბოს შემავალნი ყოველნივე ამილახორის ხელისანი არიანო. ერთ-ერთი უდიდესი თანამდებობა ფეოდალური ხანის საქართველოში იყო ამილახორის თანამდებობა. ამილახორის წოდებას ატარებდნენ და თანამდებობას ფლობდნენ უძველესი და უძლიერესი ფეოდალური საგვარეულოების წარმომადგენლები, სხვადასხვა დროს გამრეკელები, თორელები, ხარძელებიც. ამილახორი იყო ამირსპასალარის პირველი მოადგე. ანუ რეალურად სიტყვა სიტყვით რო თარგმნით, ეს გამოდის ცხენების საჯინიბოს უფროსი, პირდაპირ შეესაბამება თქვათ ფრანგულ მარშალის თანამდებობას. მაგრამ საქართველოს იმ თვილში ის იყო ერთგვარად გენშტაბის უფროსი, ანუ გაერთიანებული შტაბების კომიტეტის თავმჯდომა. და ავტომატურად თანამდებობა გამომდინარე შედიოდა სავაზიროში. მაშასადამე, ამილახორი ამირსპასალარის თანაშემწე ხელისუფალი იყო. მეაბჯრა თუხუცესი კი ამილახორის ხელქვეითი მოხელე ყოფილა. ამიტომაც არის, რომ კანონი ბრძანებდა: რასაც ამირსპასალარი უურვოდეს სალაშქრო საქმესა, მასვე გვერდით ადგნენ იგიცა. მაშასადამე, ამილახორი ამირსპასალარის თანაშემწე ხელისუფალი იყო. მეაბჯრა თუხუცესი კი ამილახორის ხელქვეითი მოხელე ყოფილა. ამიტომაც არის, რომ კანონი ბრძანებდა: რასაც ამირსპასალარი უურვოდეს სალაშქრო საქმესა, მასვე გვერდით ადგნენ იგიცა. ესე იგი, ამილახორი და მეაბჯრა თუხუცესი და მათნი მოახლენიო. ამილახორი დიდი ხელისუფალი იყო. თვით სახელწოდება არაბულია და უფროს შტალმაისტერს ნიშნავს. უკვე მე-18 საუკუნის საქართველოში თვითონ ამილახორი თანამდებობრივად უკვე არაფერს აღარ ნიშნავდა. ეს გვარის ხმოვანება იყო, ოღონდ იყო ერთ-ერთი სადროშოს სარდალი, შიდა ქართლის სადროშო სარდალი და პლუს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ციხის, სტრატეგიული ციხის, გორის ციხის მოურავი, სკვარი. ამავდროულად, რა თქმა უნდა, 6 დიდებული დავადიდან ერთ-ერთი დიდებული დავადი. ამილახორის განსაკუთრებულ მნიშვნელობას ის გარემოებაც ამტკიცებს, რომ ამილახორების შემდგომ საფეხურად ამირსპასალარობა იყო, მეტადრე კი ის უპირატესობანი, რომელიც ამილახორს მინიჭებული ჰქონია. ჯერ ერთი ის, რომ დარბაზობის დროს, როგორც ნათქვამია კარის გარიგებაში, ამილახორიც სწორედ ნახოს მეფემანო. ესე იგი, იმნაირივე პატივისცემა და უპირატესობა ჰქონდა, რაც მეჭურჭლე თუხუცესსა და მსახურ თუხუცესს ეკუთვნოდა. მეორე ის, რომ ქვეშეთ მოხელეთაგან მარტო ამილახორს ჰქონდა უფლება ვაზირთა ფჭობას დასწრებოდა. იგი ვაზირობის წევრი იყო, თუმცა მისი უფლება შედარებით უფრო შეზღუდული ყოფილა და ვაზირობა ესმის და იგი არა სიტყვის, რასაც არ აღკითხავენ. და რა იხკითხონ, მაშინ ღა პასუხს იტყვისო. განმარტებულია კარის გარიგებაში. იგი ამილახორი პირველად ასპარეზზე გამოდის 1720-იან წლებში, როდესაც ქართლში ბატონობენ ოსმალები და მან აიძულა ოსმალები უარი ეთქვათ სიონის მეჩეთად გადაკეთებას. ისაკ ფაშა ჯახელს იყენებდა ძალიან კარგად ლეკებისაგან საქართველოს გასაცმეთ, ანუ ოსმალ გარნიზონს. ეს იგი ამილახორი, რომელიც იყო ერთ-ერთი სანჯაყბეგი და მართავდა შიდა ქართლს, იყენებს ოსმალებს ლეკების წინააღმდეგ საუბრს. ის კი არა
lekebis șiț ki gadadis da dagestasas ki arkeps. Kholo rogorts ki dainaka khelsakhreli situatsia osmanlebis gasandebat, rogorts chans is parulad emzadeboda amistvis. 1735 cels elvisebuli dartma ganakhortsiela loreze, koruze da tbilise da absolutnot gatsvinda karta kakhedi osmanteba. Mașasa damem, holot sa tatbiro upleba konda da ara gadamzgvedi. Tu gavixsenebt rom danarchen kveshet moxeletagan artserts armstu satatbiro khmare utnodat. Aramed vazirobas vertski daestrebodne kholme. Mashin tsxadi ikneba ramdenat maglamdgara amilakhori. Amir spasalarsavit amilakhors vitartsa samkhdro uzqebis tsarmomadgenels khrmali ekutnoda. Aramstu marto mepis kurtxevis dros iqo kholme igi khrmal shemortmuli. Aramed khrmali amilakhors artqia darbazobasa zedats. Lashkrobis drosa da salashkro sakmeebze oruis dros khom tavistavadat tsxadia rom igi khrmal shemortmuli ikneboda. Magram 1735 cels karchi shemovida akhali damkhobi Tamas Qulikhan shemgomshi Nadir Shaha tsodeba. Romsats amtsukharot kartvelebi shekhvden rogorc gamantavisupelebas. Chven das amtsukharot rogorc Matiane mogvitkhrobs 12 drosha gadmoupeniat Tbilisis tskhovrebs da tashis skurit shegebebia. Ce s-a bămisat? Ghivia mi-a corma, a se tocat da să ne ne da carga, a zis că sunt în Anglia, s-a întors. A zis că mama, Kalishul e țartua, e da bine. Roța a corții ne-a dat avis Kalishul, te imi roz bagrationze, că eclesia, ca i Juanis, a zis că sunt stovre, mă, dam ca și mă, Ghivia mi-a curisca. Asta s-a mogo Ghivis Pirul e agent, iranelit, tunt, marțhie. Nadir Shah sarmoszonda rom kartvelebshi pexs ikidebda khristianuli sakartvelos aghdgenis idea. Amitom man daapatimra amilakhvari da sva kartveli patriotebi. Teimuras meore, Abel Andronikashvili, Mamuka Mukhrambatoni, Kaikhosro Avalishvili, Vakhushti Abashidze, mashin isini tqeobidan gamoiktsnen. 1736 წელს ამილახვარი შანშექსნის ერისთავსა და ვახუშტი აბაშიძესთან ერთად სათავეში ჩაუდგა ირანის წინააღმდეგ აჯანყებას ქართლში. მალე ირანელებმა ვერაგობით შეიპყრეს ამილახვარი. ბრძოლას შანშექსნის ერისთავი განაგრძობდა. კივი ამის შემდეგ იმყოფება ირანში და მონაწილეობს ირანის საგარეო ლაშქრობებში. სწორედ კივი ამილახვრის დამსახურება იყო ავღანეთის დაპყრობა და ინდოეთის დაპყრობა. და მოიხვეჭა მთელს აღმოსავლეთში უდიდესი Tavar s-ar trebui să aibă. Data și unde s-au rămas Celsius, cam o acțiune, s-a cartulat și cartulis naibat. Nu, realul e cartulis guvernator. Andrei Satuis, șanse eristavis prizolis metodebi. Dagest nelta gamo geneba. Miu rebeli gahta cartul obisatuis. Amito Miranele Madula dai morcilesc snisa eristavo. Da amila horska dasces. Atașul de sormoz de aer cels șahma amilahori cartlis vechilat, gamgeblat danișna. Da un kica amilahoroba, da ksni se ristaoba. Kivi e lode va kelsa hrad situații. Asa gamgeblat, amana tarda ahovna, da di șahma, e celța ce urger moitho, puri șemu saulis, ca zamna iran și ramas gamoitsuio, ukva copile pe rogoc, lehobis, asa mi, ta voda zna urobis, es gamoihena, kivim da, sa ta voda ce audga cartlis a gamgeblat. Romelis gătea 4 წლის მაცის. Პირველივე დღეს აჯანყების კივი ამილახვარმა მოსთხოვა თეიმურას მეორეს და ერეკლე მეორეს. მაშინ ისინი ჯერ კიდევ სრულიად არალეგიტიმორნი და არაფრის მქონენი იყვნენ. Შემოერთება და ქართლის ტახტის მიღება. მაგრამ მათ ვერ გაბედეს ირანის შიშით. Და კივის მართოს მოუწია დაპირისპირება ირანის არმიასთან. Უამრავი წვრილი ბრძოლა მოიგო და 12 დიდი ომი მოუგო ნადირ შაჰს. 1744 წელს აჩაბეთის ბრძოლაში ამილახვარი დამარცხდა და 1745 წელს იძულებული გახდა დანებებოდა თეიმურაზ მეორეს. ნადირ შაჰი აცხადებს ზადარის შეეგუოს საქართველოში ქრისტიანული წესით მეფობის აღდგენას და აუგუთქვამს თეიმურაზ და ერეკლეს ქრისტიან მეფეთ ცნობას თუ კი ისინი შეიპყრობენ კივი ამილახვარს. Და აქედან უკვე დაიწყო განგომა კივი ამილახვარს. Ერთი ბრძოლა წააგო აჯანყებთან უბრალოდ ვერ ძლიერ ეკლეს, მაგრამ ამის შემდეგ დაამარცხა თეიმურაზი არაგვის ხეობაში, თუ კივი არ ენდობოდა
Teimuras da arts nadirshaks da ai aris bolo etapi bzolis. Bevri givis momkhreoba gadasule Teimuras ekrus kharis givi gamagrebulia suramshi. Surami akontrolebs gzas mesxetisken da masa aqs udidesi kavshirebi mtels mesxetan asave osmaletan igebs iaras damkhvara samkhatro zalas asave dasavlet sakartvelosdan is agiarebuli lideria aratu regionshi arame da aghmosavletshi. Da surami kide augebeli tsikhi. Da Teimurazi garshemo erta mardalia surams ma zuravero verts gza gadakita. Teimuras tan akhlas iranelebs o tavi davaneba 9000 afganeli gvardia. Da stkhovs danebebas. Stkhovs sherigebas molaparakebas. Givi shemoutsvs, sheni tsoli shemomigzav. Es shenta salaparako araperi aramos. Sheugzavne dedopali romamats aritsis ras gamardebs iki. Am trăit de după. Am alit scoate și o rezică, a fost mai ușor ca și tava. Eu văd să-mi se țarzi, corul zicivi, am la hori. Am alit moi, sunt hmali. Cadea să de după, asta mi-a mat. Am holod, am holod, de după, plăps, nu ne-am tebi. Ai o țiri scare, mi-a cam o vidă, ce vid, tav, dam, trobeli, ivi am la hori. Se uța uță, adici ahmat, snow, s-a cartoloșit. Pagratiul de Uglebaru, Cristian Vlad, ne pita lui Gamu, ca de vin. Acum categoriul a fost am ghiviș de aprumă, am de misi, mă cu tine ta. Ghiviș de aprumă. Ram de nimet, ve, enceptem cealaltă. Vinți de aprumă, da, ghiviș am la cursim tot. Categoriul a dat unul de el. Iran și țasul. Telsa cartoloș, telsa caucasieș, aragmoci, da, cați, vinți, cadere, da, ghiviș toale, mi-i dat. Am văzut situația la bunii gâhten, ei au examinat atas, și de asemenea, s-au făcut să nu-i șahit. Ați smarit, radialul și edga, nu-i șahit, da, ei au mila horșoris. Pacte ierti. Tove, ei au mila horș, mianiches, șah, huli, hanis, tituli, da, danișnez, iranis, guardis, tavarsar, hularagas. Ata și de sormăți de șuțăls. Nadir Shahma gădăți uită da esagea urci Teimuraz meore da erecle meore, da amila hors da avala oțtea atiata si cațit sa cartoloși șegeriliko. Am gândrăhoz xelișe ușala șahis sicudimba. Ata și de sormăți de țrățăls. Amila horma șemoi griba Iran și mhopi cartolebi. Și a iaraga, da hmlit gai capa gza sa cartoloșken. Pas da opta Teimuraz de erecle rogorț, dit, hemci vezi da brzadebas. Ia nicies, Tbilisi s-a murit, s-a dat magram. Kivi, ara periari tkova, Tbilisi da sahta, tavi sa ganzur, sa ahmarda. Mescheci, imereci, da sa karci, kakeci, adzerebi sa adgenas, hasusom, mescheci, osmole bi sa și mescheci, tsihe bi sa dat adzerebi sa adgenas, Ierusalim și adzerebi sa șenahuas, erecleș, ciari, sa nam givi, s-o tkali, tlianat givi, amilahuris, pulse iho. A pinasevda mitavisi pulit aashena gangreuli agadkina kashotis tadza is tadzari romelits ai am dghevandel tadzramde sanam david sarajishulis pinasebi daiqeboda misi agdik itka kashotis adkilas ik agikots berat da ik gardaitsvala rogorc beri da ik ari dagzal kivi amelakhris khelit gaketebuli tadze tsartsela dghemdi aris. Cașuți și să susi. Bravo, zis că ai dus. Cartul de pe dacă. Cartul dacă. Sicutilis bolul ne tavis de vizat cont. Episa. Trem să la hoare. Vam tkice bami la hoare. Sa cartul sa hanci. Misi, un tavre si sa pizza. Ioma. Arna huliomit. Agat gina me poba. Da i luța rogorț bermana. Agasurla. Luțuelim beri.